Trifft man nicht, ich sag auch nicht. Translaciis partneria Irveli Archime. Дачис полиция წელს მეოთხედ იღებს მონაწილეობას მსოფლიო მარათონში, სტარტზე მეოთხედ ვკევართ და დავრბივართ მსოფლიოსთან ერთად და წელს ჩვენი გზავნილი საზოგადოებაში არის თქვენი გულისთვის, თქვენი უსაფრთხოებისთვის საჭიროა სპორტული ჟინი დაიხარჯოს მსგავს სპორტულ ღონისძიებებში და დავიცვათ ყველა საგზაო უსაფრთხოების წესები. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კამპანიის ფარგლებში უერთდება მსოფლიო მარათონს. Სადაც სხვადასხვა დანაყოფებიდან ასამდე თანამშრომელი მონაწილეობს, გირჩევდით როგორც მძღოლებს, ასევე ქვეითებს, რომ დაიცვათ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესები.